ჩვენი შემდეგი თემა კი ეხება ენერგეტიკას და პრობლემებს ამ სფეროში. ძაბვის ვარდნა, ცვალებადობა, რაც ხალხობა ცხოვრებო ტექნიკის დაზიანებას იწვევს, განსაკუთრებით ხშირია. ელექტროენერგიის ტექნიკური ინსპექტირების შესახებ მედია ცენტრ მთავარში პრესკონფერენციაზე ენერგოომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელმა ნინო გულეიშვილმა ისაუბრა. მისი თქმით, აღმოჩენილი ხარვეზის შემთხვევაში კომპანიებს ეძლევათ ვადა, რათა შეასწორონ, გამოასწორონ აღნიშნული ხარვეზი. წინააღმდეგ შემთხვევაში კომისია ცხადია აჯარიმებს და ჯარიმების და სანქციების აი ამ ტიპის მეთოდებს იყენებს. ჩვენი სტუმარია ნინო გულეიშვილი, ის ენერგოომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელია, რომელიც ახლა გვერდება პირდაპირ კავშირზე. დილომშვიდობისა და მადლობა თქვენი ჩართვისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები მაყურებელს. ნინო, ცოტა ჩემყურს არ ესალბუნება ისეთ მოვალეობის შემსრულებელი ენერგოომბუდსმენთან დაკავშირებით. შეიძლება თქვენ არ იყოთ პირდაპირ მოპასუხე ამ თემაზე, მაგრამ ხომ არ ფლობთ ინფორმაციას, როდის ჩამოყალიბდება მარეგულირებელი კომისია, ალბათ ხო, საბოლოო ჯამში, რომ აირჩიოს ენერგოომბუდსმენი? არა, გადაწყვეტილებას ამასთან დაკავშირებით პარლამენტი რეგულირებელი კომისია აიღებს, გადაწყვეტილებას იღებს დიახ პარლამენტი. ჩვენ ამ ეტაპზე ინფორმაციას არ ვფლობთ, როდის იქნება კომისია. წარდგენას აკეთებს სემე კი, ქალბატონი? არა, წარდგენას არ აკეთებს სემე. ეს არის აბსოლუტურად თავისუფალი კონკურსი და ნებისმიერ შეუძლია მონაწილეობის მიღება, თუ ის აკმაყოფილებს საკვალიფიკაციო მოთხოვნებს და გადაწყვეტილებას ღებულობს პარლამენტის მიერ. საქართველოს პარლამენტი. დიახ, ჯგუფი, თვითონ პარლამენტი არა, მათ მიერ შექმნილი კომისია. კომისია. კი ბატონო. ქაუტნინო, მე დეტალურად მოვისმინე შემდგომ თქვენი ასე ვთქვათ რაპორტი ამ ტექნიკური ინსპექტირებასთან დაკავშირებით. საკმაოდ მნიშვნელოვან თემებს აფიქსირებთ, რომელიც გარდა ინდივიდუალური მომხმარებლებისა აწუხებს ბიზნესსაც. ანუ საუბარია სიხშირეები, ძაბვის ვარდნა და ამდაგვარი. რას გამოყოფთით ტექნიკური ინსპექტირებიდან პირადად თქვენ, მეც, რაზეც ყურადღება აქვს გასამახვილებელი ლიცენზიანტებს, კომპანიებს, რომლებიც ამ სფეროში მოღვაწეობენ? მოგახსენებთ, რომ ეს ტექნიკური ინსპექტირების დაწყების პროცესი ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი არის, თუნდაც ქსელის განვითარების კუთხით და ძალიან დროული იყო ჩვენი სამსახურის შეფასებითა და აზრით, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში განვითარებულმა მოვლენებმა წათყო, რომ მიწოდების თვალსაზრისით კომერციული ხარისხი ნამდვილად ვერ აკმაყოფილებდა არსებულ სტანდარტებს და მომხმარებლები ძალიან ხშირად მიუთითებდნენ იმ პრობლემებთან დაკავშირებით. როგორც საყოფაცხოვრებო კუთხით, ისევე არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლები ბიზნეს სექტორში, რომლებიც ამბობდნენ, რომ თავისი საქმიანობის შესრულების დროს ექმნებოდათ პრობლემები. ეს ორი მიმართულებით, ასე ვთქვათ, გამოვყოფდი პრობლემას. ერთი, რომელიც არის უკვე ამორტიზებული ქსელი, რომელიც დაკმაყოფილებს ვერანაირ სტანდარტებს და შესაბამისად სრულყოფილ რეაბილიტაციას საჭიროებს. ეს ეხება ძირითადად მოძველებულ ინფრასტრუქტურას. ეს პრობლემები ძირითადად რეგიონში უფრო გვაქვს ხოლმე, ვიდრე ვთქვათ სრულ ქალაქებში, თუმცა ბოლო პერიოდში ქალაქების განვითარებამ და ასევე რეგიონების განვითარებამ, ცალკეული უბნების განვითარებამ გამოიწვია იქ, რომ იქ არსებული ინფრასტრუქტურა, რომელიც მოწყობილი იყო და გათვლილი იყო რაღაცა კატეგორიის აბონენტებზე, რაოდენობრივი თვალსაზრისით გულის მოქმე ვეღარ აკმაყოფილებდა სიხშირეს და შესაბამისად ძაბვას, უფრო სწორად, და შესაბამისად ის ძაბვა, რომელიც თქვა 50 აბონენტზე ან 60 აბონენტზე იყო გათვლილი, მასზე რომ დაერთება განხორციელო და თუნდაც არასაყოფაც ცხოვრებო ობიექტის ან რომელიმე კერძო სასტუმრო ან თუნდაც საოჯახო სასტუმრო კვების ობიექტი, საავტომობილო კუთხით შესაკეთებელი ასეთ მოწყობილობები, რა თქმა უნდა, ძაბვის ძვალებადობა გამოიწვია. ამან პრობლემა შეუქმნა როგორც ბიზნეს სექტორს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ისევე იქ მცხოვრებ ადამიანებს. ამიტომაც ჩვენთან შემოსული საჩივრებით ჩვენ დავადგინეთ, რომ პრობლემა თვითონ ქვესადგურს, თვითონ მოწყობილობის თვალსაზრისით იმდენად არ ქონდა, რამდენადაც იმით, რომ შესაბამისი აღჭურვილობა არ ქონდა მას და გაძლიერება საჭიროებდა. შესაბამისად, ამ კუთხით ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს ბოლო პერიოდში. ქაპიტონინო, თვითონ ეს ტექნიკური ინსპექტირება, მე რამდენადაც თქვენ რაპორტში წავიკითხე, სემეკის შესაბამისი ჯგუფის მიერ მზადდება და შემდგომ უკვე, ასე ვთქვათ, რეაგირებისთვის გამოდის და თუ აღნიშნული ენერგოომბუდსმენის სამსახურისგან გაჟღერებული, ასე ვთქვათ, პრეტენზიები არ იქნა გათვალისწინებული, მხოლოდ ამ შემთხვევაში ირთვება სანქციები. სწორად გაგიგეთ?
Да, нахет рогорари се абсолютурат стори дзандебит, нахет рогорари се сари специалурит групу, ромелиц арис да комплектебили комиссии смир, техникури инспектирების парлебши агнишнули ჯგუფი, სხვადასხვა შეტყობინების ან თავისი ინიციატივით, ეს შეიძლება იყოს ჩვენი ინიციატივაც, ეს შეიძლება იყოს კომისიაში შესული პრეტენზიები, რის შესაბამისადაც კომისიამ გადაწყვიტოს, რომ მოცემულ ლოკაციაზე და მოცემულ ტერიტორიაზე საჭიროა ტექნიკური ინსპექტირების დაწყება და ეს ჯგუფი, რომელსაც აქვს შესაბამისი აქტუალურობა და შესაბამისი ეს კვალიფიციური თანამშრომლებით არიან დაკომპლექტებულები, მიდიან ახორციელებენ აღნიშნული ქსელის შემოწმებას. Და საერთაშორის, რაც ნახეთ თქვენს ანგარიში და პრესკონფერენციაზე, თქვენ ახსენეთ ასევე თქვენთან დაფიქსირებული საჭიროების სიმრავლე ამ მიმართულებით. Ძალიან ბევრი შემოვიდა ჩვენ არა მარტო ასე ვთქვათ მუშაობთ კონკრეტულ ჩვენთან მომართვიანობაზე არამედ სატელეფონო შეტყობინების საფუძველზე შესაბამის უქმებს ვაკეთებთ ასევე ვაკეთებთ სპეციალურ ვიზიტებს რეგიონებში შემოსული ასე ვთქვათ განაცხადის სიმრავლიდან გამომდინარე ანუ თუ კი დაფიქსირდა რომ რომელიმე რეგიონში კონკრეტულად ან რომელიმე სოფელში არის რამოდენიმე განაცხადი ერთი და იგივე პრეტენზიასთან დაკავშირებით ესე იგი ეს არ არის პრობლემა რომელიც უნდა გადაიჭრას მარტივად და სისტემურად საჭირო ვებს შესწავლას. ამიტომაც ასეთ შემთხვევაში ვიზიტებს ვახორციელებთ. სწორედ ასეთი რამოდენიმე ვიზიტი გამახორციელეთ, მათ შორის ერთი იყო ზუგდიდის მუნიციპალიტეტში, სადაც აღმოვაჩინეთ დაახლოებით 27 სოფელში მსგავსი ტიპის დარღვევა. შევადგინეთ უქმი ამასთან დაკავშირებით, აღწერეთ ეს პროცესები, მოვლენები და კომისია ჩავაყენეთ საქმის კურსში, რაც შეიძლება ითქვას, რომ შემდეგ იქ უკვე ამ ინსპექტირების დაწყების საფუძველიც გახდა. ზუგდიდის მაგალითის მოყვანისას ხალხოვნინო კიდევ ერთი თემა თქვენ განსაკუთრებული აქტუალობით ხაზი გაუსვით კახეთის რეგიონს, სადაც მომრავლდა შესაბამისად სტუმარ მასპინძლობის განვითარებიდან გამომდინარე სასტუმროები, სხვადასხვა ობიექტები და შესაბამისად წლების მანძილზე თუ კახეთში განაწილების საკითხით იყო დაკავებული კახეთის ენერგოდისტრიბუცია, ის ასევე გაკოტრების რეჟიმშიც იყო გარკვეული ხნის განმავლობაში. მე ამის დეტალებში არ ჩავდივარ, მაგრამ კახეთი, რომელიც მომართვიანობის კუთხით ერთ-ერთი ლიდერია, მის მაგალითზე რა შეგიძლიათ მითხრათ, რომ რა უნდა გააკეთონ ამ კომპანიებმა, როცა ჩვენ გვაქვს ერთის მხრივ ცალსახად მოძველებული ენერგო ინფრასტრუქტურა, რაც შესაბამისად იწვევს კიდევ ერთხელ გავემეორებ ის, რაც დააფიქსირეთ თქვენ გუშინ, დაბალ ძაბვას, რაც ტექნიკის დაზიანებასთან არის პირდაპირ კავშირში, ხშირ წყვეტას, რომელიც შეიძლება იყოს რამდენიმე საათიანი, ციტირებ თქვენს რაპორტს, და ძაბვის ცვალებადობა. გისმენთ. დიახ, აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით ამ მიმართულებით. კახეთი არის რეგიონი, რომელსაც ამ ეტაპზე ალბათ ყველაზე მეტი პრობლემა აქვს მიწოდების ეს განაწილების თვალსაზრისით და კომერციული ხარისხის თვალსაზრისით. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, როდესაც აღნიშნეთ, რომ იქ შედარებით გვიან შევიდა ენერგოპრო ჯორჯია, მანამდე იქ საქმიანობას ახორციელებდა კახეთის ენერგოდისტრიბუცია, ეს კომპანია რაღაცა პერიოდი და ხანძრივი პერიოდის მანძილზე კოტრების რეჟიმში იყო, შესაბამისად რაიმე ტიპის ინვესტიციას ქსელის განვითარების ან ინფრასტრუქტურული გამოჩობისების თვალსაზრისით ის არ ახორციელებდა. ამიტომაც მარტივად რო ვთქვა, ენერგოპრო ჯორჯია საკმაოდ ძინემ მემკვიდრეობა დახვდა იქ და გამოსახორებელი შეიქნა. ამას დაემატა სწორედ ის, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ რეგიონი ძალიან სწრაფად ვითარდება, თუ რომელიმე რეგიონს აქვს თუნდაც დატვირთვა, თუნდაც სეზონური თვალსაზრისით, კახეთი ასეთი რეგიონი ნამდვილად არ არის და ის ოთხივე სეზონზე ძალიან აქტიურად მუშაობს. ამიტომაც ტექნიკური ინსპექტირების დაწყება ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება არის იმისათვის, რომ კომპანიებმა დროული რეაგირება განახორციელონ და დროულად მოახდინონ იმ ამორტიზებული ქსელების შეკეთება, რომელიც აქვთ ახლა ამ წუთას, და ასევე იმ ქსელების განვითარება, რომელიც როგორც მე აღნიშნე, საჭიროებენ დამატებით განვითარებას. ჩვენთან ადრე გასულ სეზონის მიწურულს კომპანია რედკო საკმაოდ აქტიურობდა სხვადასხვა გზავნილებით, რომ და მიუთითებდა სწორედ აი ამ ინფრასტრუქტურის თემატიკაზე. ქალტენინო, როგორ მიგაჩნიათ უახლოეს მომავალში, ანუ ეს რა ტიპის კომუნიკაციას გამოიწვევს იგივე ენერგოკომპანიებთან, ვის მფლობელობაშიც არის ენერგო ინფრასტრუქტურა? ანუ მათ თუ არ დაიწყეს ზრუნვა, ეს შემდგომ წავა დაჯარიმების გზით, თუ აი ენერგოომბუდსმენის ოფისი რას მოქმედებს, ახლა მიწერილობას აკეთებთ კომპანიებთან, თუ რა არის ის რუტინა, რომელშიც ვიდრე სემეკი ჩაერთვება, ამ შემთხვევაში გულისხმობ უკვე თავისი ლეგიტიმაციის ფარგლებში? კი ბატონო, ჩვენი ამ ეტაპზე, ასე ვთქვათ, ფუნქცია მოვალეობები და ჩვენი საქმიანობები
გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ყველაზე სწრაფი შესაძლებლობა გვაქვს მომხმარებლებთან კომუნიკაციის, ანუ პრობლემა სწრაფად უნდა აღმოვაჩინოთ და შესაბამისი სწრაფი რეაგირება განვხორციელოთ, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს იმ წუთას პრობლემის მოგვარება. მაგრამ მე როგორც ზემოთ აღნიშნე, სისტემური პრობლემის გადაჭრაში კომისიის დახმარება ნამდვილად გვესაჭიროება, იმიტომ რომ ჩვენ სამსახურს აქვს შესაძლებლობა განახორციელოს რეკომენდაციები. რეკომენდაციის საფუძველზე ცალსახად შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ კომპანიები ნამდვილად ხშირ შემთხვევაში ჩვენი რეკომენდაციის საფუძველზე გარკვეული სამუშაოების შესრულებას ახორციელებენ, იმიტომ რომ იციან, რომ შემდეგ უკვე გვაქვს ბერკეტი, რომ მიმართოთ კომისიას, მაგრამ თუ აღმოჩნდა ასეთი შემთხვევა, კონდიციაც, რომ კომპანიები ჩვენ წერენ, რომ რაღაც გარკვეული სამუშაოები ჩაატარეს, თუმცა ამ სამუშაოების ჩატარების შემდეგ, ორი ან სამი თვის შემდეგ, მომხმარებლებს ისევ იგივე პრობლემები დაუდგათ, ანუ იგივე პრობლემის წინაშე დადგნენ. ესე იგი, ჩვენ აქ ხვდებით, რომ კომპანიამ იქ რაღაც კონკრეტული სამუშაოს უყოფილად ვერ შეასრულა. ან არის შემთხვევები, როდესაც კონკრეტულ დროს მიგვითითებენ, რომ მაგალითად ამ ლოკაციაზე სამუშაოები ჩატარდება რომელიმე თვის ბოლოს, და თუ კი ჩვენი გადაკონტროლების შემდეგ ეს სამუშაოები არც დაწყებულა, არც შესრულებულა, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა მიმართავთ კომისიას, და კომისიას, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, აქვს შესაბამისი ბერკეტი იმისა, რომ გამოიყენოს სანქციის მეთოდი, რომელიც არაერთხელ გამოუყენებია და როგორც წესი ყოველთვის რაღაც, ასე ვთქვათ, ყველაზე კარგი საშუალება არის ხოლმე იმისათვის, რომ კომპანიებმა თავიანთი ვალდებულებები სრულყოფილად შეასრულონ. წარმატებას გისურვებთ, ქალბატონინო. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ნინო გულეიშვილი, ენერგო ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი იყო საქმენდილას პირდაპირ ეთერში. მადლობა მას ჩართვისთვის. მოგითხრობი ენერგო ომბუდსმენის გუნდს და ოფისს.